კორონავირუსით ინფიცირების მაჩვენებელი ყოველ დღე იზრდება. იმერეთში ბოლო 24 საათში ჩატარებული ტესტირებების შედეგად კორონავირუსის 362 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ჯამში მიმდინარე აქტიური შემთხვევა რეგიონში 650-ია. აქედან 236 მძიმე პაციენტია. ხელოვნურ სუნთქვაზე კი 14 ადამიანი იმყოფება. რა ვითარებაა ქუთაისის კლინიკებში? არის თუ არა თავისუფალი საწოლფონდი? ამ კითხვებით მეგატივის გადამღებმა ჯგუფმა კლინიკებში კაბომონდისა და LG და კომპანიის წარმომადგენლებს მიმართა. ამ ეტაპზე კლინიკაში ყავს 104 COVID ინფიცირებული პაციენტი. გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ ერთი რეანიმაციული ადგილი თავისუფალი. რეანიმაციაში ყავს 9 პაციენტი. აქედან 3 მეორე დონეზე, დანარჩენი 6 პირველ დონეზე და ყოველ დანარჩენ თერაპიული პაციენტები, მათ შორის 25 ბავშვი. ბავშვები იქნებიან საშუალო სიმძიმის პაციენტებად, თუმცა შემიძლია ვთქვა, რომ აშკარად მომატებულია მათში სიმპტომების გამოვლენა. ანუ თუ თქვა 3-4 თვის წინ შემოდიოდნენ ბავშვები და ჰქონდათ სიმპტომები, თუმცა არ იყო ასეთი მკვეთრი, ეხლა უმრავლესობა მათგანი შემოდის მაღალი ტემპერატურით, პნევმონიით და ასე შემდეგ. ყველა ზაბადიასაკეს ეხა ყავს ერთი თვის პაციენტი. სანა საწოლს ჩვენ ჯამში გვაქვს 105 საწოლფონდი, აქედან 104 ეხლა დაკავებული. და გვაქვს მხოლოდ ერთადერთი რეანიმაციული ადგილი თავისუფალი. ჩვენს კლინიკაში ბოლო 24 საათის განმავლობაში დეტალობა არ დაფიქსირებული. მოგეხსენებათ, მას შემდეგ რაც ეპიდვითარება გაუმჯობესდა და ქვეყანაში ჩვენ საწოლფონდი შევამცირეთ და ამ წუთისთვის 60 COVID საწოლი გვაქვს მობილიზებული. აქედან დღეის მდგომარეობით 46 პაციენტი გადის ჩვენთან სტაციონარულ მკურნალობას. აქედან 20 მათგანი არის მოთავსებული რეანიმაცია ინტენსიურ თერაპიის განყოფილებაში, სამწუხაროდ 2 მათგანის მდგომარეობა არის კრიტიკულად მძიმე. ბოლო პერიოდში, რაც დაუარესდა ეპიდვითარება და ახალი შემთხვევების მატება დღეს ალბათ ნახავთ რეგიონში საკმაოდ მაღალია, გადგა საკითხი, რომ საწოლფონდი ისე უნდა გავზარდოთ და 1 აგვისტოდან 115 საწოლზე იქნება ჩვენი COVID მიღები კორპუსი გაშლილი და მოემსახურება პაციენტებს. რაც შეეხება პედიატრიულ კონტინგენტს, რაც საკმაოდ აქტიურად დგას ამ ბოლო დროს, კანხილვის საგანია, COVID პედიატრია არ ფუნქციონირებდა ჩვენთან, 1 აგვისტოდან 20 საწოლზე იქნება COVID პედიატრია და პედიატრიულ კონტინგენტსაც მიიღებს შესაბამისად. ბოლო პერიოდის განმავლობაში ლეტალური შემთხვევა ჩვენთან COVID-დასტურებულ პაციენტებში არ ყოფილა.